ცხოველთა სამეფო მამა აბსოლუტის გზავნილი 26 მაისი 2019 წელი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო და საყვარელ შვილებო. დღეს მე მსურს გესაუბრო ცხოველთა სამყაროზე, რომელიც არსებობს თქვენს გვერდით, თუმცა რომლის შესახებ ცოტამ თუ იცის. ამიტომაც მას შეგვიძლია გარკვეულ წილად უწოდოთ პარალელური სამყარო. რადგანაც ცხოველებს არ შეუძლიათ საუბარი, მათ შეუძლიათ თქვენთან მხოლოდ ტელეპათიურად ურთიერთქმედება, თუმცა როგორც იაზრებთ, ჯერ ცოტა ადამიანს თუ შეუძლია ამის გაკეთება. ხოლო თუ სახლის ცხოველებმა გამოიმუშავებს ადამიანთან ურთიერთქმედების მეთოდები, გარეული ცხოველები უბრალოდ ცდილობენ, რომ მათ არ შეხვდნენ. თუმცა ცხოველები მშვენივრად გრძნობენ ადამიანთან ვიბრაციებს, ამიტომაც თქვენი ურთიერთქმედება ძირითადად მოხდება ენერგეტიკულ დონეზე. ცხოველთა სამეფო დედამიწაზე იმდენად მრავალფეროვანია, რომ გზავნილებში მისი მთელი სპექტრის განხილვა რა თქმა უნდა შეუძლებელია. თუმცა ჩემი მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ გადმოგცეთ ცხოველთა სამყაროსა და ადამიანის ურთიერთქმედების ძირითადი პრინციპები. ყველა სახის ცხოველის სიცოცხლის საწყისად, რომლებიც ცხოვრობენ დედამიწაზე, არის ღვთაებრივი მიზანშეწონილობის პრინციპი, რომელიც უზრუნველყოფს ცხოველთა პოპულაციის ჰარმონიულ განვითარებასა და მათი რიცხვების თვითრეგულაციას. ამ კუთხით ყველა გადახრა ხდება მხოლოდ ადამიანის ჩარევით წყალობით ამ ბუნებრივ პროცესში. ამგვარად ცხოველები ისევე როგორც ბუნების სამყარო გარდაიქცნენ ადამიანთა ტყვეებად, რომელმაც დაკარგა დედამიწაზე ყველა ცოცხალთან ერთობის შეგრძნობა და გადაიქცა პატიმოყვარე და დაუნდობელ მომხმარებლად დედამიწაზე არსებული ყველა სიმდიდრისა. ასევე რა თქმა უნდა ადამიანთა ყველაზე საშინელი დანაშაული არის გარეული ცხოველების ფიზიკური განადგურება, რომელიც სრულდება არა კვების გამო, არამედ გასართობად. სამწუხაროდ ეს მოდა საზოგადოებაში შემოღებული იყო რეპტილოიდების მიერ, რომლთათვისაც არ არის ცნობილი თანაგრძნობის შეგრძნება გულწრფელი და სუფთა არსებების მიმართ, როგორებიც არიან გარეული ცხოველები. აგრესიისა და თვითდამკვირვების ენერგიები ყოველთვის იყო და არის რეპტილოიდების ძირითადი საკვები, რომლებსაც განვითარებული აქვთ მხოლოდ სამი ქვედა ჩაკრა და რომელმაც არ იციან თუ რა არის სიყვარული თქვენი პატარა ძმების მიმართ. შედეგად დედამიწაზე დაიკარგა ღვთაებრივი მიზანშეწონილობის პრინციპები, რომლის წყალობითაც ცხოველთა ყველა სახეობა ერთად არსებობდა საუკუნეების განმავლობაში შექმნილი კანონების მიხედვით. თუმცა ბოლო პერიოდში ადამიანები უფრო შორს წავიდნენ. მათ დაიწყეს სრულად ახალი ცხოველების შექმნა და შეჯვარება სხვადასხვა სახეობების, რაც არის უკვე თავად ღვთაებრივ ქმნილებაში ჩარევა. ამან გამოიწვია გენეტიკური დარღვევები და აღუდგენელი ზარარი მიაყენა ცხოველთა სამყაროს, რადგანაც საფრთხის დააყენა მისი ევოლუცია და განვითარება. როგორი უნდა იყოს იდეალურ შემთხვევაში ადამიანისა და ცხოველის ურთიერთქმედება? რა თქმა უნდა, მის საწყისად უნდა იყოს სიყვარული და პატივისცემა, რომელიც დაგეხმარებათ, რომ იარსებოთ ერთად სიყვარულის ატმოსფეროში, მაშინაც კი თუ ირგვლივ პირობებია. თქვენ არ უნდა იგრძნოთ შიში ცხოველთა მიმართ, რადგანაც ისინი კითხულობენ თქვენს ენერგეტიკულ ველს და ეს გამოიწვევს მათში ან საპასუხო შიშს, ან აგრესიას თუ საუბარი მიდის მტაცებელ ცხოველებზე, რომლებიც შეჩეულები არიან მსხვერპლს რომ დაეცხნენ თავს. მერწმუნე ჩემო ძვირფასებო, შიშს არ ქონა და სიყვარული შეძლებს დაამშვიდოს ნებისმიერი მტაცებელი და მოათვინიეროს ნებისმიერი გარეული ცხოველი. ამაზე გავჩერდებით დღეს. მამა აბსოლუტი, რომელსაც განუზომლად უყვარხართ საუბრობად თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა კუჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატება.